ქალაქფოთის საკრებულოს უმრავლესობა თავმჯდომარის ხელმძღვანელობით აბსოლუტურად კატეგორიულად ემიჯნება იმ აზრს და იმ შეიძლება ითქვას ასეთ ინტრიგნულ რაღაც მიმართულებებს, თითქოს და საკრებულო არის ჩართული ამ 19 აპრილის ორგანიზებაში. თქვენ მოგახსენებათ, რომ საკრებულოში დარჩა ხუთკაციანი ნაციონალური ფრაქცია. ჩვენ წინახელისუფლებისაგან განსხვავებით არავის აუსმენთ, არავის არ უთვალთვალებთ, მათ აქვთ აბსოლუტურად თავისუფალი გადაადგილების, მოძრობის და აზროვნების უფლება, ასე რომ მინდა გაემიჯნოს ის აზრი, რაც მუსირებს თითქოს და კიდევ ამბობ, რომ საკრებულო უწყობს ლიანობაში ხელს 19 აპრილის ორგანიზებას. თავმჯდომარის ხელმძღვანელობით ხდება ისიც, რომ ჩვენ მაქსიმალურად ვემხრობით იმ პოლიტიკურ კურსს, იმ ეკონომიკურ კურსს, რომელსაც ატარებს ახალი ხელისუფლება. მინდა ვუთხრა, დავამშვიდო ჩემი ყველა კოლეგა, საკრებულოს წევრები, ფრაქციებიდან კოლხეთი, ფოთი და ქართული ოცნება, რომ ჩვენ ამბულად არ უჭირდება იმ პოლიტიკური გაერთიანებების მხარდაჭერა საკუთარი პოზიციის დასაფიქსირებლად, რომლებიც მკვეთრად ემიჯნებიან საქართველოს ინტეგრაციას ევროატლანტიკურ სივრცეში და სახელმწიფოს განვითარების დასავლურ კურსს, ნაციონალურ მოძრაობის მხარდამჭერების საქართველოს ნატოსა და ევროსივრცეში სვლას, მისი სახელმწიფოებრიობის გადარჩენის ერთადერთ გზას, სპეციალური ორგანიზების გარეშეც გამოუცხადებენ მხარდაჭერას. ყველა ადამიანმა თავისით გამოიჩინა ინიციატივა. ჩვენ ერთადერთი ორგანიზებას უკეთებთ, გროვდებით ნაციონალური მოძრაობის ოფისთან და გავდივართ ერთად. დანარჩენი აბსოლუტურად ყველა ადამიანი იყო მოტივირებული და იყო მონდომებული, რომ წამოსულიყო ამ აქციას. ეს არ არის მარტო ნაციონალური მოძრაობის აქცია, რომ მარტო ნაციონალები ექსტრემოდეს ამ აქციას, ეს არის საქართველოს მასშტაბით დაანონსებული აქცია, რომ საქართველოს კურსი არ შეიცვალოს, საქართველო უკან არ დაბრუნდეს. ჩვენ 80 ადამიანი მივდივართ აქეთ. ორგანიზებულად 80 ადამიანი მივდივართ. და არის ხმები და მე არ მინდა რომ გადაჭარბებული გამომივიდეს ნათქვამი, მაგრამ ჩვენ და დამოუკიდებლად ადამიანები წინა დღითაც უკვე წასულები არიან და კიდევ მიდიან. ჩვენ და დამოუკიდებლად, სადღაც ითქვა რომ 2000 ადამიანი მიდის.